საღამომში დობის 17 საათი 10 წუთი სრულიად საქართველოში და ყველაზე საჭირო მესე ვიტყოდი გადაცემა FM სივრცეში ჩვენს უდარდელ ტალღაზე არ დაიდარდოს ტალღაზე გადაცემა გზაჯვარედინი ეზოთერიკოს ანზოროდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად პირველ რიგში სანამ გადაცემას დავიწყებდეთ ძალიან დიდი მადლობა თითოეულ მსმენელს იმიტომ რომ მთელი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი SMS იგზავნება ჩვენი გადაცემის მისამართ ერთი ბატონი ანზორის მისამართი და მადლობა მათ გამოხმაურებისთვის სიყვარულისთვის და ის რომ ყოველ ოთხშაბათს 5 საათზე თქვენი რადიო მიმღები ჩვენს საჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არის მომართული. საღამშვიდობის მოგესალმებით. საღამშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს და უსურვ ბედნიერ დღეს. დღეს საინტერესო პერიოდი არის, უკვე მარტი მთავრდება. ის 21 მარტიდან ეს პერიოდი გავიარეთ და ველოდებით ახლა აპრილს, სადაც საინტერესო მოვლენები გვაქვს და საინტერესო სიახლეები ანუ იქნება, კი, რომელიც დაგვეხმარება რომ ჩვენი ცხოვრება უკეთესი გავხადოთ. აი მე ცოცხალი მაგალითი ვარ, მინდა აღნიშნო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში, იმიტომ ჩემი ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვნად შეიცვალა მას შემდეგ, რაც მე აღმოგაჩინეთ, ასე ვთქვათ. ასე რომ თუ გსურთ რომ იყოთ ბედნიერები და სწორედ მართოთ საკუთარი თავი, ნუ ბოლომდე თავის თავად ვერ შევძელია ეს ყველაფერი და ვსწავლობ და არც ისეთი მარტივია, მაგრამ აუცილებლად გვისმინეთ და ფიქრობ რომ ჩვენი გადაცემა ნამდვილად დაგეხმარებათ ამ ყველაფერში. ძალიან დიდი მადლობა. აქ მე მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს ჩვენი Viber ნომერი 5-6-96-7000. მოგწერეთ ასევე ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო და დაგვირეკეთ, ასევე შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 2-27-47-47-ზე. და პარტნიორულ ურთიერთობებზე ვისაუბრებ დღეს, ხო? დიახ, პარტნიორულ ურთიერთობებზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნოთ დღეები. ყოველ დღეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თავისი მისტიური კოდი, რომლითაც ის ადამიანებთან ურთიერთობს თავისი კოდის და მიხედვით. ანუ ყველასთვის კონკრეტული დღე არის სხვადასხვანაირი დამოკიდებული. შესაბამისად, სამყარო აი ამ განსაკუთრებულ დღეებს იძლევა იმისთვის, რომ ადამიანს მისცეს შესაძლებლობა გაიუმჯობესოს თავისი ცხოვრება და ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ რომ გაიუმჯობესოს თავისი ცხოვრება, იყოს წარმატებული, ბედნიერი და ასე შემდეგ და რისთვის არის საჭირო, რაში ჭირდება ეს სამყარო, იმიტომ რომ სამყარო არის ორმხრივი. რასაც გაძლევს, უნდა რომ იგივე მიიღოს 50-50-ზე. ამიტომაც ის ზრუნავს საკუთარ თავსაც და ჩვენზე როგორც ცოცხალ ადამიანებზე, ხო, ცოცხალ არსებებზე, მის შვილებზე. ამიტომაც ნახეთ, სულიერი განვითარება ადამიანის ცნობიერების განვითარებას ნიშნავს. უბრალოდ აქედან იწყება ცნობიერების განვითარებით, ცნობიერების სრულყოფით ადამიანის სულიც ვითარდება. შესაბამისად, ყველა რელიგია, ყველა სწავლება, ყველა მიმართულება საუბრობს იმაზე, რომ ადამიანი უნდა გახდეს საკუთარი თავის უკეთესი ვერსია, მიუახლოვდეს მაქსიმალურად ღვთაებრივს და ამავდროულად იზრუნოს მატერიაზე და აი აქ სრულ ყოფაზე, რომ მისი ფორმა დედამიწაზე იყოს ყველაფერით, ყველა სუნით, თუნდაც ყველა გემოთი სავსე, რომ ის იყოს სრული ადამიანი. როცა ადამიანს რაღაც აკლია, მაგალითად ჯანმრთელობა, ან აკლია პარტნიორული ურთიერთობები, თუ ეს მისი მიზანი, ეს მისი მისია, მაგალითად ხშირად იმ ადამიანებს, ვინც ეზოთერული გზით მიდიან, პარტნიორი არ ყავთ ხოლმე, გულისხმობ მე უყურს, ცალკე ურთიერთობები რა თქმა უნდა აქვთ, ან ბერები მაგალითად, ხო, აი ამ შემთხვევაში, ხო, ეს აგზავა, აი თქვენ შემთხვევაში ჯერჯერობით არ არის მეუღლე, ანუ არ ყავთ ოჯახი, ანუ ოფიციალურად არა, ოფიციალურად არა. შესაბამისად, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კარმულად ეს ყველაფერი მოქმედებს. სამყარო მოითხოვს ყველასგან, რომ შენ თუ გინდა
იყო წარმატებული, შენ თუ გინდა რომ იყო ბედნიერი, მაშინ გამომიყენე, უღონ გაუმატეკი. აი ესო დავიცვათ ეს ბალანსი. ამიტომაც ეს დღეები არის იმისთვის, რომ უკეთესი უნარები, შესაძლებლობები, ძალები მოგცეს. მთელი წლის განმავლობაში არის 8 მნიშვნელოვანი დღესასწაული. აპრილში არის რომელიმე ეგეთი დღე? აპრილში არა, მაისის 1 მაისს არის ესეთი დღესასწაული, თუმცა აღდგომა გვაქვს. ავტოკომის დღესასწაული გვაქვს აპრილში. 24-ში არის ავტოკომა. ბატონო, გარდა ამისა ეს მთელი კვირა, სანამ ავტოკომა იქნება და შემდეგ კვირა ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე მნიშვნელოვანია, შეიძლება ჩაითვალოს იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრება შევცვალოთ და ადამიანები ითხოვენ სასწაულს. სასწაული არის აი მაგალითად დამეხმარე. ზეციურ ძალებს ეუბნებიან ამაში და ამაში. ზეციური ძალა აწვდის მას ინფორმაციას, უქმნის სიტუაციურ ისეთ წყობას, რომ აძლევს მინიშნებას. ანუ გზაჯვარედინზე იგივე, ჩვენი გადაცემის სახელწოდება რო ავიღოთ, გაძლევს მინიშნებას, რომელი გზა ერჩიო, ხო? რომელი გზა ერჩიო. რომელი იქნება სწორი და კარგი. ან რა უნდა დააკეთო? ნახეთ, ყველაფერი არის ჩვენს ხელში. ოღონ ეს იმას არნიშნავს, რომ შენ ამის გამოყენება იცი. მაიმუნს ბომბა არ უნდა დააკავო, თორე აფეთქდება და ჩვენ საგვაფეთქებს, ხო? ამიტომაც თუ არ გავაცნობიერებთ, თუ არ შევალთ ამ აღქმაში, იქნება ყოველთვის პრობლემატური სიტუაციები ჩვენს ირგვლივ და ჩვენი გადაცემაც ერთ-ერთი ის ინსტრუმენტია, რომელიც ალბათ თქვენი მიზნების მისაღწევად დაგეხმარებათ. ოღონდ უნდა დარეკოთ, უნდა დააკაკუნოთ, უნდა მოგწეროთ, ანუ თქვენ უნდა დაამტკიცოთ, რომ ამ სურვილს, ან ამ მიზნის მიღწევისთვის თქვენ ხართ ღირსეული და მზადხართ. და იმსახურებთ, ხო? ეხა რაც შეეხება ურთიერთობებს. ურთიერთობები, პარტნიორული სასიყვარულო, სექსუალური ურთიერთობები არის მრავალფეროვანი. იმდენად მრავალფეროვანი და საინტერესო. თუმცა ამას აქვს სხვადასხვა განსაზღვრა. ყველაზე მთავარი, ანუ ეზოთერიულად ჯერ გავშალოთ ეს თემა და შემდეგ ფსიქოლოგიაზე გადავალ. ხო? ეზოთერიულად არის შემდეგი, რომ ორმა ადამიანმა ერთ სხეულად გაერთიანებული უნდა დაიწყოს შენება და ერთად მიზნის მიღწევა. ანუ ერთი და იგივე მინუსი პლუსი უნდა გახდეს ეს ენერგია და შეავსონ ერთმანეთი ერთმთლიანობად, უნარებით, თვისებებით, ძალით, ძლიერებით და უნდა იყოს ეს ძლიერი მყარი და აი ამან უნდა აშენოს ყველაფერი, ხო? შესაბამისად, ეზოთერიკა მოიცავს და ფიქრობს მხოლოდ ესეთ ურთიერთობას და არანაირ სხვანაირს. შესაბამისად, ყველა დანარჩენი ურთიერთობა არის იმისთვის, რომ ინდივიდები ცალკეულად განვითარდეს. ეხლა აგიხსნით. თუ ურთიერთობაში არის ერთი პარტნიორი დომინანტი, მეორე სხვერპლი, ცირთად ესე იქნება ხოლმე ურთიერთობები, ხანდახან იცვლება ხოლმე სამ წელიწადში ერთხელ, ან შეიძლება ესე თქვა. აი ამ შემთხვევაში ერთი ვითარდება მეორეს ხარჯზე, ხო? ისიც მისაღებია, იმიტომ რომ პირველი მსხვერპლი, მსხვერპლის როლი ცარკებულობს. თუმცა დიდი ხნით მაინც ვერ გრძელდება, მე ვფიქრობ, ეგეთი ურთიერთობა. ხო? კი, მისაჩვევია, შესაჩვევია და ამაში ცუდი არაფერი არ არის. იმიტომ რომ თუ ჩვენ სწორად ვართ მსხვერპლი, არ დავზიანდებით. ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენ მეუღლე იმ დონემდე გავაძლიეროთ, იმ დონემდე მივიყვანოთ მსხვერპლს, რომ ჩვენც ბედნიერი ვიქნებით. მისი უკან მდგომი, მისი ძალა, მისი საყრდენი ვიქნებით და ასე შემდეგ. სამყაროში ყველაფერი შექმნილია ამ პრინციპით: მინუსი, პლუსი, ქალური და კაცური ენერგია. როგორ უნდა შევარჩიოთ მაშინ აი სწორედ პარტნიორი? პარტნიორი უნდა იყოს მაქსიმალურად განსხვავებული. და როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ის არის ჩვენიანი და ეს რაღაცა ჩვენ ორივე ერთად წარმოვადგენთ საერთოდ? რომ არის ჩვენი მსგავსი. ანუ ხშირად ამბობენ, თითქოს მეორე ნახევარია, ის არის. ხო, ეს არის ერთ-ერთი გავრცელებული შეცდომა, იმიტომ რომ მსგავსი იზიდავს მსგავს, ეს კანონია და შესაბამისად პარტნიორულ ურთიერთობაში მოვიზიდავთ ეს ადამიანს, თუ ჩვენ გვინდა არა განვითარდება, არამედ სიმყუდროვე
და სიმკვდროვე დიდხანს არ გრძელდება, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა განვითარება, უნდა მოვიზრდოთ განსხვავებული. მე რაც არ ვიცი, იმან უნდა იცოდეს. მე რა უნარებიც არა მაქვს, იმას უნდა ქონდეს. რომ მოხდეს გაცვლა. უკვე გამოდის ძალა. ერთიანი ძალა, რომელთაც ქმნით ოჯახს. ნახეთ, ჩვენ კარმულ ნუმეროლოგიაში, ესე ვთქვათ, უბრალოდ ციფრებში ნუმეროლოგიაში, ჩვენ განსაზღვრავთ პარტნიორულ ურთიერთობას სანამ შეიქმნება, უკვე როცა შექმნილია და შემდეგ როგორ განვითარდება. არსებობს კოდები, რომელთაც ზუსტად ვიცით, როგორ განვითარდება ნებისმიერი პარტნიორული საცხოვრებლო ურთიერთობა. და დიდი ხნის კვლევის შემდეგ დავამტკიცეთ და შევისწავლეთ, იმიტომ რომ ეს თემა ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო გარკვეული პერიოდი, რომ არ არსებობს თუ შეთავსება არ არის ხელსაყრელი ეს პარტნიორები ერთად დარჩნენ. ამისა მეუხედავად კვლევაში იყო, რომ უკვე დაუჯახებული სამი შვილი ყავთ, ხუთი წელი ერთად ცხოვრობენ თუ ექვსი წელი და როგორ შეიძლება ეს დაინგრეს? აი ვფიქრობ, როგორ შეიძლება ეს დაინგრეს და უცებ. ანუ თქვენ ფაქტორად როგორც მე მივხვდი, შეგიძლიათ ეს წინასწარ ამ კოდებით მიხვდეთ, ეს ურთიერთობა შეძლებს თუ არა იყოს ერთად ბოლომდე, ხო? მაღალი შესაძლო ალბათობით კვლევა რაც ჩავატარეთ, არც ერთი შეცდომა არ ყოფილა. იმ შემთხვევაშიც კი, როცა გარემოება იმდენად გამოვალი იყო, რომ ესენი არ უნდა დაშორებოდნენ ლოგიკაში, ანუ და მომხდარიყო მათი ურთიერთობის დანგრევა, მაინც მოხდა ეს. რაღაცა იწურება, რესურსი იწურება, ამპულა ფართდება. ანუ ესე იგი არის მაინც ესეთი შესაფერისი კოდები, რომლებიც შეიძლება ცხოვრების ბოლომდე ერთად იყვნენ. რამდენი ხშირია? სხვათა შორის ხშირია, აი მაგალითად ჩემ მშობლები, რომ გადავამოწმე პირველი გამიხარდა, რომ ესეთი კოდით არიან შეერთებულები და ეს ნიშნავს განსხვავებულ ადამიანებს, რომელიც ერთმანეთს აძლიერებს, ანუ არ აძლევს მოდუნების საშუალებას ორი პარტნიორი ერთმანეთს. ნახეთ რა საოცარია. ყველა ადამიანს ჩვენ ცხოვრებაში აქვს თავისი მისია, თავისი დანიშნულება, დატვირთვა. ესე იგი, თუ ის ადამიანი ჩვენთან პარტნიორულ ურთიერთობაში შემოვიდა, რაღაცა უნდა გვასწავლოს, რაღაცა უნდა მოგცეს, ან ჩვენ უნდა მივცეთ. ამიტომაც პარტნიორულ ურთიერთობაში განისაზღვრება სამი ფაზა. პირველი ეს არის, როცა შენ ასწავლი, როცა შენ გასწავლიან და როცა უკვე ქმნი ოჯახს, ანუ აი ამ თელს გამოცდილებას ერთიანი. ძირითადად ესეთი პარტნიორული ურთიერთობები იქნება შემდეგ: პირველი პარტნიორში შექმნილი ოჯახი, იმ დიდი ინტერესის, იმ დიდი სიყვარულის, იმ ყველაფრის მიუხედავად, სადღაც და ზუსტად გეტყვიცათ მერე ოღონდ, ეს ლიმიტი იწევს ქვემოთ, უჩდება პარტნიორს სურვილი მეტის. არა იმიტომ რომ არ უყვარს პირველი, ან უკვე მისი საყვარელი ადამიანი, არა, უბრალოდ გამოცდილება, მის შიგნით ეს ადუღებული ენერგია სურს ახალი გამოცდილება. თუ პარტნიორული ურთიერთობიდან ერთმა პარტნიორმა ყველაფერი მისცა, ანუ მთელი გამოცდილება მას არ გუნა, ნუ ამ შემთხვევაში კი ბატონო, ესე პარტნიორული ურთიერთობა დამთავრდა. ჩვენ თუ გავიხსენებთ ადამს და ევას და ადამის პირველ ცოლს ლილითს, ძალიან საინტერესო მაგალითი შეგვიძლია ვთქვათ. ადამს ჰყავდა ორი ცოლი, პირველ ადამიანს. პირველმა ლილითმა, ხო? ადამს არ დაემორჩილა, უთხრა, ჩვენ თანასწორები უნდა ვიყოთ ყველაფერში. ანასწორები უნდა ვიყოთ და წავიდა ადამი და უთხრა, მე ძან ისევ ყვები, მაგრამ უბრალოდ გასაგები რო იყოს, ხო? ადამი წავიდა და უთხრა ღმერთს, რომ ამას თანასწორობა უნდა გავაგდოთ ეგო და გააქტეს. ანუ ქალი, რომელიც თანასწორობას ითხოვს მის პარტნიორთან, ან მამაკაც, რომელიც თანასწორობას ითხოვს პარტნიორთან, ესეთი ურთიერთობა არ არის მოსაწონი ბედის მიმართ და არა ადამიანებს. ხო, მე მგონი ისაც არ არის სწორი და ლამაზი. რადგანაც ლილითმა გადაწყვიტა, რომ მისი
მისია უნდა შეესრულებინა, უნდა ყოფილიყო ძლიერი ქალი, დამოუკიდებელი, უნდა შეძლებოდა მას ყველაფერი, რაც მას უნდა და არავიზე და არაფერს დამოუკიდებელი არ ყოფილიყო, მან აირს შეესგზა და წავიდა ძლიერი დამოუკიდებელი ქალის გზით. ოღონ მკმარი აღარ ყავდა. ხო, აი რატომ არის? აი ძირითადად თუ ესე, როცა ქალი დამოუკიდებელია, ძლიერია, ყოველთვის უფრო რთულია მისთვის მეორე ნახევრის ნახვა. იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში ქმარი უნდა გამოიყენოს ენერგეტიკულ დონორად. და თუ მეუღლით, ან ძლიერი და ძლიერი ერთად ვერ, მაშინ ძალიან დიდი კომპრომისი. მაშინ შენზე ძლიერი უნდა ნახო. ხო, შენზე ძლიერი. ანუ ნახეთ ძლიერი ქალების ფრაზა. მინდა ჩემზე ძლიერი მამაკაცი. და როგორია ეს ძლიერი მამაკაცი? ხო, არ ვიცი, თუმცა მეც მითქვამს, მსგავსი სიტყვები, მაგრამ არ ვიცი ჩემზე ძლიერი რომ. ჩემზე ძლიერი. როგორია? აი, უნდა აგრესია უნდა კონდეს, უფრო მეტი ფული უნდა კონდეს, რა უნდა კონდეს, ისეთი რომ ჩაითვალოს ძლიერად. და გამოდის რომ ყველა ბოლოში მივდივართ იქ, რომ მე მას უნდა ვემორჩილებოდე, მა ისე უნდა მომექცეს, ისე უნდა შექმნა სიტუაცია, რომ ჩემთვის ის იყოს ავტორიტეტი. ანუ ავტორიტეტი რომ გახდეს ის შენი, ესე იგი ძლიერი კაცი გამოდის, ხო? საბოლოო ჯამში აქამდე მივდივართ, რომ უნდა იყოს ის შენი ავტორიტეტი. ავტორიტეტი ჩდება შენ ფსიქიკაში. იმან რაც არ უნდა ქნას, რამდენი წმინდანი, რამდენი ლიდერი ვიცით, მიწასთანაა გასწორებული. ეხლა, იმიტომ რომ ადამიანმა ესე აღიქვა. თუ შენ ის არ აღიქვი შენს მეფეთ, შენს ბატონად, შენ არ დაინახე მასში. კარგი, ცუდის დანახვას რა უნდა? ძალიან მარტივია კი ცუდის დანახვა. ამიტომაც გზა ლილიტის ან დამოუკიდებელი ქალების, ძლიერი ლიდერების, რომელსაც მჭირდებათ, რომ წარმატებულები, ბედნიერები და საკუთარ თავზე პასუხისგებლობით აიღოს ირგვლივ პასუხისგებლობა, ეს არის ერთ-ერთი გზა, რომელსაც ქალბატონები დღეს მიდიან. მეორე არის მარტო. თუმცა ლილიტი ძალიან საინტერესო ზემოქმედება შეეძლო მამაკაცებზე, მოეხიბლა ყველა, ჰქონდა ურთიერთობა სექსუალური, ცხოვრება აქტიური, ამის და მიუხედავად ის, თუმცა მაინც ძლიერი ქალისთვის მე ვფიქრობ, რომ ხო ერთულია ის რომ მქონდეს ეს ოჯახური გარემო. ხო, მეუღლე. არაფრის მომცემია მისთვის ესე აქტიურად. თუმცა ჩვენ ახლა ძალიან გახსნილად საუბრობთ. შემდეგ გადავიდეთ ევაზე, რომელმაც ძალიან საინტერესო პირველი ადამიანები, ხო, ესე განსაზღვრეთ. ევა, რომელმაც ღმერთმა შეუქმნა მისი ვე სხეულის ნაწილისკენ, ანუ მისი მსგავსი, მისი სახის მისიანი იყო, მისი სხეულის ნაწილი იყო და შეუქმნა ცოლი, რომელიც იყო სრულად მორჩილი, სრულად დამყოლი, სრულად ერთობლივი და აი ამ დროს ის დაიღუპა. ანუ ადამი დაიღუპა, იმიტომ რომ სრულად მორჩილი ცოლი, სრულად მორჩილი ურთიერთობა ნიშნავს ვერ ვითარდებით. და ამისთვის რომ განვითარდეთ, უნდა მოხდეს რაღაცა ისეთი საშინელება, ან სიკეთე დიდი, რომელიც გადაგვიყვანს ახალ ეტაპს. აი ამ ორ წყვილს ჭირდებოდა დაემტკიცებინა, რომ მართი ურთიერთობა იყო მყარი. ნახეთ, ჩვენ ავიღეთ ორი ესეთი ბიბლიური პერსონაჟი ურთიერთობისა, თუმცა შემდეგ შეგვიძლია ავიღოთ. მამაკაცის და ქალის ურთიერთობა არის იმდენად ღრმა და საინტერესო, რომ ჩვენ თუ მივდივართ, ჩვენ მივალთ ყველა შემთხვევაში ან პრიმიტიულ ურთიერთობამდე, სადაც არის მხარდაჭერა, ურთიერთ გაცვლა აზრების, როცა გინდა რომ ვიღაცას რაღაცა მოუყვე, ფილმებს ერთად უყუროთ, გარეთ ხელჩაკიდებულები ისე ირნოთ, და მეორე, როცა გინდათ ერთად დააშენოთ იმპერია. დამიჯერეთ, ეს ყველას განსხვავებულად უნდა, იმიტომ რომ არის პარტნიორები, ჩაი, ტელევიზორი და გვერდზე მამაკაცი, იდეალური კომპოზიცია შეიქმნა მათ ირგვლივ. მე არ განსაჭა, უბრალოდ ვამბობ. აი, რომელი ვარიანტი ჯობია თქვენი აზრით?
გრძელვადიანი ურთიერთობა არის მხოლოდ ის, რომელიც არის პროცესში, რომელიც არ ჩერდება, რომელსაც შეუკავებლად შეუძლია ეს განვითარება, წინსვლა ასე შემდეგ. Да, ერთად განვითარება. კი. მამაკაცის მისია, მამაკაცის დატვირთვა ძველ ეპოქაში იყო ნადირობა. ასევე იყო დაცვა, ხო, შესაბამისად ის იყო ჯარის კაცი, ხო, მებრძოლი. როცა მამაკაცი მიდიოდა ტყეში, როცა მიდიოდა სხვა ქვეყნების დასაპყრობად, მას მოქონდა იქიდან პირველი ის რაც მოიპოვა და მეორე ახალი კულტურის ცოდნა. ანუ ახალი ინფორმაცია, ახალი რაღაც შეისწავლა მან. შემდეგ ამას უზიარებდა თავის ოჯახს, თავის მეუღლეს და მეუღლე ამას როგორც უკვე ტრადიცია, როგორც უკვე გამოცდილებას, ცოდნას გადასცემდა სხვა შემდეგ თაობას, რომ არ დაკარგულიყო. ამიტომაც უფრო შემდეგი ქალის და მამაკაცის უნარი იყო ესეთ, რომ ქალი იყო ინფორმაციის შემნახველი, დედა ადგილის მთავარი ფარველი, ესე ვთქვათ, აი ამ ძალის ინფორმაციის შემნახველი და შესაბამისად აი ამ ყველაფრის მოწესრიგებული ჩიპი, რომელსაც იწერებოდა ყველა გამოცდილება, რაც მისმა მეუღლემ შეაგროვა. მის ირგვლივ მოხდა, რომ შემდეგი თაობა ყოფილიყო ძლიერი. ამიტომ ქალის როლი ძალიან ძლიერი იყო. მამაკაცის ასევე დაფასებული. მამაკაცს მოქონდა საჭმელი, ქალბატონი ანაწილებდა. შეიძლება მეუღლესაც არ ეჭმია მისი მოტანილი საჭმელი. აი ეს ნახეთ რა მხოლოდ როლია, ორივეს თავისი ფუნქცია. ურთიერთობაში სადაც რომელმე პარტნიორის კოცონ, ხო, რომელმე პარტნიორის ფუნქცია იკარგება, ეს ურთიერთობა კვდება. კლავენ ერთმანეთს. ამიტომაც თუ ორივე პარტნიორი თქვენ კოდებზე ხო საუბრობდი და შეიძლება რომ ზოდიაქოების მიხედვითაც მიხვდეთ, რამდენად შეთავსებადია წყვილი? მაგ შემთხვევაში 100%-ით ვერ ვიტყვით. იმიტომ რომ ჩვენს თითოეულ გადაცემაში ყოველთვის იგზავნება, ხო, წყვილა დაგზავნიან და აინტერესებთ. თუ მაინც და მაინც კოდზე დავდივართ. კოდზე დავდივართ და რატო? იმიტომ რომ მეტწილად ინდივიდუალურამდე მივდივართ. ინდივიდუალური ესეც არ არის, მაგრამ უფრო სიღრმისეული მოკლევა ხდება ხოლმე მაგ დროს. თუმცა ასტროლოგიური ნიშნები ეს უფრო ზოგად სურათს იძლევა ვიდრე კონკრეტულს. ამიტომაც პარტნიორული ურთიერთობა არა მარტო სამსახურეობრივი, კარიერული, ის ვისთან ერთადაც ჩვენ კომპანიას აწყობ, ვისთან ერთადაც მუშაობ, ვის ირგვლივაც ტრიალებ, ის უფრო მეტ გავლენას ახდენს შენზე, ვიდრე ოჯახში როცა მიდიხარ და მაგალითად 3 საათი ატარებ დროს. ხო ხვდები ეს ძო? ანუ შენი კომპანია, სადაც ჩვენ მუშაობ, იქ სამსახურში, ის გარემო, სადაც გიწევს ძირითადი ენერგიის დახარჯვა და აღდგენა, ეს უფრო მნიშვნელოვანი განვლენას ახდენს. უნდა ვიცოდეთ, ვინ არის ჩვენს ირგვლივ, ვის უნდა ავერიდოთ, ვის უნდა დავუჭიროთ მხარი და როგორ უნდა წავიდეს ეს ძლიერი. არასწორი არჩევანით გაკეთებ, არასწორი, მოთ ესე ვთქვათ, არიან ადამიანები, რომელსაც აქვს მინუს ენერგია, ანუ მიაქვს კომპანიისგან მაქსიმალური რესურსი. ნატკურდება. და არის ადამიანები, რომელიც თავის ხარჯზე 1500 ძახიან ხოლმე, მე როგორც კი მივედი, გაბრწყინდა. ხო, აი არის ადამიანები, რომელიც ისეთი ენერგია აქვთ, რომ შენი სამუშაო გარემო ხდება ბედნიერი, წარმატებული, ფინანსურადაც საინტერესო. აი ამიტომაც უნდა დავაკვირდეთ. ანუ ხო, და ამბობენ, რომ ამას კარგი ფეხი აქვს, ხო, ძირითადად ეს ამბობენ. იმიტომ მე ყოფილა თქვა იგივე სადმე, რომ მივსულვარ და შემდეგ თქვა კარგად გაუყივიათ რაღაცა, იგივე ეს მაღაზია ყოფილა თუ სილამაზის სალონი ყოფილა და ესე გამოდისო კარგი ფეხი შევსულვარ. ადამიანს შეუძლია ხანძარი მოახდინოს, აქვს ადამიანებს ისეთი ენერგია, რომ აი უცებ დანიშნე შენთან აიყვანე სამსახურში და ხანძარი დაგეწვა სამსახურში. არის ესეთი ადამიანი. არის ეს დაცდაზე, ხო, რაღაც მაგას სამბობე. ისეთი კოდი აქვს ადამიანს, ისეთი უნარი აქვს, ქაოსი და აქვს. და ეს კოდი შეიძლება რომ შეიცვალოს. აი თქვა თუ აკვირდება ადამიანი და ხვდება რომ სულ რაღაცა ხდება, რაღაცა უბედურება შეიძლება არც უნდა, მაგრამ სადაც მიდის რაღაცა, სულ რაღაცა პრობლემა არის. როგორ არ შეიძლება? შეიძლება. ნამდვილად შეიძლება. ეს ისევ და ისევ იმ რაღაცა გარკვეული თერაპიებით, ხო, ალბათ. არა, გააჩნია სად არის დარღვევა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს
დისბალანსი, რომელიღაც ენერგეტიკულ ცენტრში ან სტიქიურ დაბალანსება არ გვაკლიან, ასე შემდეგ, ეს ეზოთერული თემა, შესაბამისად სადღაც არის დასაბალანსება. და შეიძლება რომ შეიცვალოს. კი, როგორ არ შეიძლება? ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს, თავარია გვინდოდეს. ეს კოდი შეიცვლება თუ კოდი ვერ შეიცვლება და უბრალოდ მისი, ასე ვთქვათ, არა, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, ენერგეტიკა შეიცვლება და ამ შემთხვევაში ყველაფერი შეიძლება შევცვალოთ. მაგრამ რა საინტერესოა? არის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ბიდის წერის მოპარვა. აი მაგალითად, ხო ეს უნდა ვიცოთ, დაუძლებელი. მასთან იწყებ ურთიერთობას და მის შემდეგ არავისთან აღარ გამოდის პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობა. შეიძლება ეს მან თვითონ არ იცოდეს. არიან ესეთი ადამიანები, ძირითადად ისინი გამოირჩევიან მანიპულაციის ძლიერი უნარით. და გეუბნებიან ყოველთვის ესეთ საინტერესო ფრაზას, შეიძლება დაგჩეს, რომ აი ჩემნაირს ვერ იპოვი. სხვა არ შეიძლება. ხო, არის გასაგებია გამიგია კი, რომ ისეთი იყოს როგორც მე. სხვა ჩემსავით ვერ შეგიყვარებს. ხო, ჩემს გარდა გზა არ აქვს. მე შეიძლება გაუბედურებ, მაგრამ სხვების საშინელებას დაგმართავ. ცისტე ეს ტექსტები აღთქობა. ამიტომაც შეიძლება ცენოც არ ეცოდეს ამ ადამიანმა, რომ შეუძლია ბედის წერის მოპარვა, მაგრამ მის შემდეგ გაიხედავ, გავიდა 10 წელი და პარტნიორი არ ყოლია. არც ერთი წარმატებული. აი მაგ შემთხვევაში რას ვაკეთებთ მასე? აი ამ დროს უნდა მოხდეს წრაფად ურთიერთობის განახლება, აი ამ კოდის დახურვა და ახალი ბედის წერის გახსნა. იმიტომ რომ ეს არის ისეთი მძიმე კოდი, რომ შენ ის ადამიანი გიყვარდა, შენთან ქონდა დაშვება, საშვი ქონდა შენს გულთან და შესაბამისად მისმა ენერგიამ, მისმა ინფორმაციამ, მისმა მზრახველობითმა ფორმამ დააზიანა ჩაკეტა ის განწყობა. თვითონ ამის შემდეგ აუცილებლად კარგად იქნება. ეგონეს განსხვავება. თვითონ კარგად იქნება. თვითონ შვილები წარმატებულია, უკეთ გრძნობს თავს. შენ აღარ ხარ. აღარ არსებობ. პარტნიორული ურთიერთობაში. და ხარ ის მოჩუტული. და მაგ შემთხვევაში ეს ეგრე ასვაკეთებთ? უნდა გაიხსნას ენერგეტიკა, ეს უნდა მოხდეს დიაგნოსტიკა და ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი თქვენ თავ უნდა მოხდეს. იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი წერს უნდათ მარტო ეს ერთი საათი არ ყოფნით ახლა ჩვენი გადაცემა და ჩვენი ეთერი. შესაბამისად შეგიძლიათ ტელეფონის ნომერს გამოვაცხადებ მე ასპიროზას ტელეფონის ნომერს 577 212 717, იმიტომ ისიც მინდა აღვნიშნო რომ თხოვნების განმავლობაში მთელი კვირის განმავლობაში როცა ეთერში მიიწევს ხოლმე ყოფნა, ჩვენი რადიო მსმენელები აგზავნიან ამ და ამ წელს დავიბადე ამ და ამ რიცხვში თაკო, აბა როგორი ცხოვრება მექნება და ნუ იმ პერიოდში ანზორ ოდიშარი არის ყოფება ჩვენთან სტუდიაში და მე მარტო ნამდვილად ვერანაირად ვერ დაგეხმარები და მადლიერი ვარ ჩვენ თქვენის რომ ასე მოგწოთ ჩვენი გადაცემა და მე ვფიქრობ მართლა ძალიან საჭირო გადაცემა არის ჩვენს ტალღაზე. ეხლა რაც შეეხება ძალიან საინტერესო ამბავს, კითხვა მოვიკითხე, რას გვაძლევს ეზოთერიკა? ეზოთერიკა და ზოგადად ეს მიმართულება იძლევა შემდეგ ამბავს, რომ ადამიანმა რა წარმატებასაც, რა სიკეთეს უნდა მიაღწიოს 10 წლის განმავლობაში, ეზოთერიკა აი ამ შესაძლებლობას ამცირებს დროს. ხო, აძლევს 2 წელში. ანუ ის რაც უნდა გეშრომა, ის რაც უნდა გეწვალა 10 წლის მანძილზე, შევამცირეთ და მოგეცით 2 წელში. შესაბამისად, გრჩება დრო, რომ კიდევ ახალი მიზნები, ახალი სურვილები გაგიჩნდეს და უფრო მეტი შეცვლო. მე მაქვს სურვილი, რომ ჩვენს ირგვლივ, ვინც მიყურებს, ვინც გვისმენს, ვინც მომავალში გვნახავს, რომ დრო გამოიყენოს სწორად. ურთიერთობები არის ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც აი ამ ყველაფერს ან ხელს უწყობს, ან ხელს უშლის. ურთიერთობები ხშირად არის წარმატებაში ხელი შემშლილი და ასევე თუ სწორად გაგვიმართა და კარგი პარტნიორი შეგხვდა, ჩვენ გვექნება წარმატებული ცხოვრება, წარმატებული. მე მგონი მე რო ვაკვირდები აი ჩემ ცხოვრებას, მარტო პარტნიორზეც არ არის, ალბათ აი გარშემო როგორი ხალხი ყავს, ალბათ მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს და თუკი რაღაცნაირად გაფილტრვა მოხდება ის, ვინც იგივე ცუდ ენერგეტიკას გაძლევს, ფიქრობ რომ ადამიანის ცხოვრება შეიძლება სრულად შეიცვალოს უკეთესობისკენ თავისთავად. თუმცა მაგამდეც რომ მიხვიდე, ალბათ საჭიროა ხო რაღაცა გარკვეული
ერთეული რჩევები, ეზოთერიკოსისგან დაკვირვება ცხოვრებაში, რაღაც გამოცდილების შეძენა. ნახეთ რა არის, რა გვინდა ჩვენ მეორე ნახევრისგან. რა გვინდა ურთიერთობაში, რაში გჭირდება პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობა. აი ამ კითხვებს პასუხი უნდა გაეცეს და არ უნდა იყოს ბანალური, მარტო რო არ ვიყო. ამიტომ ხო, მარტო ობის გამო რომ მარტო არ აღმოჩნდა, არ უნდა ყავდეს ვინმე. ერთად რომ სადღაც წავიდე, ამისთვის მეგობრები არსებობენ, ამისთვის ოჯახის წევრები ყავს. პარტნიორულ ურთიერთობის ნამდვილი საჭიროება, სანამ ადამიანი არ გაიაზრებს, არ გაიგებს, რა შემჭირდება მე მეორე ნახევარი, აქამდე შეუძლებელია პარტნიორული ურთიერთობა იყოს ჰარმონიული, კარგი და ძლიერი. ჩვენ ცხოვრებაში საჭიროება ამ ურთიერთობისა დგას. ამ ყველაფერს აქვს ძალიან ღრმა, ძალიან მნიშვნელოვანი მისია. ყველა პარტნიორი, ყველა ადამიანი, ვინ ჩვენ გვხვდება, მას აქვს თავისი კონკრეტული მიზანი, რაღაცა გააფუჭოს ჩვენ ცხოვრებაში, ან მოიტანოს სიკეთე წარმატება, ხო? ჩვენ უნდა ამოვიცნოთ, კოჭებში უნდა ვიცნოთ ადამიანი და არ უნდა მივცეთ იმის უფლება, რომ ჩვენი ემოციები დაანგრიოს. ანუ შეიძლება ადამიანი გიყვარდეს, მასაც უყვარდე, მაგრამ უბრალოდ ის ანგრევდეს შენს ცხოვრებას. ანუ ესეთ ადამიანს უნდა ჩამოშორდე. ცოტა ვიცით ასეთი. უნდა ჩამოშორდე ალბათ. სწრაფად. აჰა. გაიქცე. მაგრამ არა. ისე ვერ დაგეციოს. ვერ შორდებიან, უყვართ. ალბათ ბოლოს მაინც იღლება ადამიანი და ხვდება. Ну, გაჩნია ხა ადამიანს, მაგრამ როცა ხვდები, რომ ეს ურთიერთობა არაფრის მომტანი არ არის და როცა ამ ურთიერთობიდან კარგს ვერაფერს ვერ ხედავ და მარტო შეგიძლია თქვა, რომ კი გიყვარს და მასაც უყვარხარ, ეს ურთიერთობა ალბათ უნდა დასრულდეს და მომავალი არ აქვს. მოკლედ, ძალიან საინტერესო ამბავია ის, რომ სიყვარულს უნდა სწავლა. სიყვარული არ არის ნიჭი. სიყვარული არ არის ის, რაც დაბადებიდან გვერგო. სიყვარული არის უნარი, რომელსაც ჭირდება განვითარება. და ყველას თავისებურად შეუძლია, ხო, მასია. და თუ მას ჩარჩოებში არ მოვაქცევთ, სიკეთით შეიძლება ადამიანი დაღუპო. სიყვარული შეიძლება ადამიანი დაღუპო. იმიტომ რომ თუ ეს არ არის დაბალანსებული, თუ ეს არ არის ჭეშმარიტი, ნამდვილი და სწორი, ესეთი სიყვარული გახსნილი, მოდითო, ეს შეიძლება ორივესთვის იყოს დამანგრებელი. ამიტომაც დავაბალანსოთ ჩვენი ემოციები. რაც შეეხება გამოსწორებას, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვისაუბრეთ რამოდენიმე პრობლემაზე, იმიტომ რომ ამ თემის ირგვლივ შეიძლება ძალიან ბევრი დრო დავხარჯოთ და სწორად დავხარჯავთ, რომ ადამიანებმა გარკვეული ამბავი ინფორმაცია მიიღონ, კი ბატონო. რა გავაკეთოთ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ პარტნიორული ურთიერთობა გვაქვს პრობლემატური? აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება სწორად გავაანალიზოთ, რა პრობლემის წინაშე ვდგავართ. და ტარდება ძალიან საინტერესო რიტუალური მოქმედება, რომელთაც შეგვიძლია ჩვენი პარტნიორული ურთიერთობა გავწმინდოთ. მე ხა გასწავლეთ იმ საინტერესო მოქმედებას, რომელიც წარდება 7 აპრილს. აპრილს. ვიღებთ 2 სანთელს. ძალიან პრიმიტიულია, თუმცა საინტერესო. რომელსაც აქვს 1 და 1 ფიტილი. ანუ ნახეთ, იყიდებ ან შეგვეშვენთან გავაკეთოთ. ეს 2 სანთელი, ეს თან კამერა ხო აფიქსირებს და ვუჩვენოთ, აი 2 სანთელი, რომელსაც შუაში აქვს 1 ფიტილი. წარმოიდგინეთ, ხო? შეგვიძლია ჩვენთან გავაკეთოთ. შე შემთხვევაში იყიდება ხოლმე. აი ეს 2 სანთელი უნდა დავდგათ ერთმანეთის მოპირდაპირედ და უნდა ავანთოთ. აი ამ დღეს და ვთქვათ, რომ ის ნეგატიური ენერგიები, ის ბლოკები და ემოციები, რომელიც აი ამ ურთიერთობას ხელს უშლის, რომ იყოს წარმატებული, ბედნიერი, ჰარმონიული, სავსე, დაედაიწვას და ეს სანთელთან ერთად, მის ალებთან ერთად, ყველა სიშავე, სიბინძურე ამ ურთიერთობიდან გაქრეს და დარჩეს მხოლოდ ის, რაც ჭეშმარიტად ნამდვილი არის ამ ურთიერთობაში. აი ამ ანუ ეს რიტუალი შეგვიძლია ჩავატაროთ მეგობრებო და იმახსოვროთ ყურადღებით 7 აპრილს. 7 აპრილს შეგვიძლია ეს ჩავატაროთ. გარდა
ამის. რომ გადაარჩინონ ანუ თავიანთი ურთიერთობა ხო როგორც მიხდება. ამ შემთხვევაში ამ რიტუალის გამოყენება შეიძლება ესევე თუ გვია ვინმეს დავშორდეთ ან დავივიწყოთ. ნახეთ თუ თქვენს მეხსიერებაში არის ადამიანი რომელსაც უკვე დაშორდით წლებია. მაგრამ ამისთან მიუხედავად მასზე ფიქრი არ გასვენებთ, ეს თქვენს ენერგიას მთლიანად ჭამს. თქვენი რესურსები მიაქვს. გაავადებთ და თქვენს სხეულს უქმნის სერიოზულ ჯანმრთელობის პრობლემას. ამიტომაც ეს რიტუალი ესევე ტარდება იმისთვის, რომ თქვენ შორის ხაზები გაქრეს. ჩაიჭრას ის კონტაქტი, რომელიც თქვენ შეიძლება ერთმანეთთან ჰქონდეთ. და ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? იგივე. მეუბნებთ უბრალოდ ამბობთ, რომ აი სანთელი გახსნის იმ შეკრულ წრეს, რომელიც ამდენი წლის მანძილზე გვაკავშირებდა აი ამ ადამიანს და აი ამ ადამიანს ერთმანეთთან. გასაგებია, ეს მეორე. და მესამე, როცა გვინდა ვინმე ვიპოვოთ, და ვერ საინტერესებს, როდის გათხოვდება, როდის ეშველება, როდის იქნება ბედნიერი, როდის იპოვის სიყვარულს. ძალიან საინტერესო მიმართულებაა და აი ამ შემთხვევაში მე ყველას ვურჩევ. ძალიან საინტერესო მიმართულება არის არომათერაპია. და ასევე არის ზეთები, სურნელოვანი, რომელსაც შეუძლია მოიზიდოს მეორე ნახევარი. ის ადამიანი, ის ვინც ჩვენ გვჭირდება? ის ვინც ჩვენ გვჭირდება. აი ამისთვის შეიძლება გამოვიყენოთ სამი ზეთი, რომელსაც ერთმანეთში ვურევთ და შემდეგ ჩიპის ქვემოთ, ოდნავ ქვემოთ, აი დაახლოებით ერთი თითით ქვემოთ ვისვოთ აი ამ ზეთს. ეს პულსირების დროს ჩვენ მეორე ნახევრის პონდში. ეს ყოველდღურად ხდება, ანუ ეს რიტუალი 40 დღის განმავლობაში ყოველდღე უნდა წავისვათ. და ეს ზეთები სად შეიძლება? სხვათა შორის შეძენ, ანუ უკვე აფთიაკებში ყველგან იყიდება და აი ესეთი სურნელოვანი ზეთები არ არის რთული საშოვნი დღეს არც საქართველოში და არც ზოგადად. ეს არის ვარდის ზეთი, ეს არის პორტოხალი, პორტოხლის ზეთი. თუ პორტოხალი არ არის, აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ თუ შაქარივით გაქრა, შაქარივით დეფიციტი. პორტოხალი ან ლიმონი, ვარდი და მესამე, ეს არის თეთრი ყვავილი, ახლავე გავიხსენებ, ვანილი. ვანილი, ო, მიყვარს ვანილი. ხო, ვანილი შეცვლა შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ სამი კომპონენტისგან შედგება ეს ზეთი, რომელიც ასევე 7 აპრილს შეგვიძლია დავიწყოთ, ანუ ეს რიტუალი და 40 დღე. და 40 დღე უნდა წავისვათ. მუცლის არის. და მნიშვნელობა რომელ დროს მოხდება ეს ყოფე დილა შუა დღეს აღმანო, ალბათ დილა სხვა რადგან უფრო გამთენიას კეთდება. როგორც კი გავიღვიძებთ, მაშინ თუ შეგვიძლია ესეთი ვიცხოთ. ძალიან ძლიერია და მოქმედებს აქტიურად და შეგიძლიათ გამოიყენოთ. ასე რომ მეგობრებო, ქალბატონებო, მამაკაცებსაც შეუძლიათ ხო ალბათ მსგავსი? მამაკაცების შემთხვევაში ემატება მუსკულსი. აა, ეს ის დამატებით ამ ზეთებთან ერთად. და მეოთხე ვერსიაც რო განვიხილოთ, როცა ადამიანს ყავს იგივე და ნუ კარგად არიან. არის თუ არა რაიმე ისეთი, აი 7 აპრილს რომ შეგვიძლია გააკეთონ ისეთი რიტუალი, რომ აი ეს ურთიერთობა შენარჩუნდეს, უფრო მეტად გაბრწყინდეს და ყველაფერი იყოს კარგად. რადგან ეს 7 ესეთი მნიშვნელოვანია, ანუ აპრილი. კი, ნახეთ, ერთად, ორივე ერთად უნდა დარგონ ალუბლის ხე. ალუბლის ხე, ნებისმიერ ადგილას ალუბლის ხე. ნებისმიერ დროს უნდა დარგონ ალუბლის ხე ერთად, ერთობლივი ძალებით და შესაბამისად ეს ყველაფერი მათ გაძლიერებს. და ის სამაინტერესებს, აი მე ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამ დარგვაზე ხეების და სულ რატომ რაღაცა თავში იმიტო კი არა რომ ცუძე ვფიქრობ, მაგრამ მიტრიალებს რომ არ მინდა თქვა ისეთ ადგილას დავრგო, რომ შემდეგ ვიფიქრო და ხშირად ნახო, აი გაიხარებს თუ არა, აი შიში, აი ამ ხრივ მაქვს და შიში და მოვინახულოთ შემდეგ რათა მიხვდეთ რომ რამდენად გაიხარა. აა, ეს არის ჩვენგან საჩუქარი და შემდეგ უკვე რა და როგორ იქნება. სადაც გინდათ იქ შეგიძლიათ დარგოთ, უკეთესია ეს იყოს
ტყეში, სადაც ხვებიც შეძლებენ მის მონახულებას, დათვალიერებას და მისი ენერგიით დატკბობას. ამიტომაც თქვენ შეგიძლიათ გაუზიაროთ სიამონები თქვენი ეს ხე ბუნებას და ბუნებაში და ესე იგი ჩვენ უნდა დავრგოთ ასევე მეგობრებო, ვინც ახლა ბედნიერად ხართ, ალუბლის ხე და ყავთ მეორე ნახევარი და გინდათ რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს და უფრო მეტად გაბრწყინდეს. ალუბლის ხე 7 აპრილს. ესე იგი 7 აპრილს სხვადასხვა რიტუალებს გავეცანით. გადაცემა გვიწევს 6-ში, ხო? შემდეგი არის პირველი პარასკევი 2 3 4 5 6. ხო, შესაბამისად. 6-ში კიდევ შეგვიძლია შევახსენოთ ხო რაღაცები? შევახსენოთ და დავამატოთ. ასევე ვინც 6-ში გვიყურებს და ვინც იქნება ჩართული გადაცემის მსვლელობაში, მას შევეცადოთ, რომ ეს სასყვარულო ენერგია გადავცეთ, რომელიც მათ დაეხმარებათ პარტნიორულ ურთიერთობებში. ძალიან კარგი და ახლა უკვე დავიწყოთ ხო მოკითხვა, იმიტომ ძალიან ბევრი SMS-ი არის გამოგზავნილი და 21 04 21 04 1985. კი ბატონო. კითხვა ხო არ არის დასმული? ა ზოგადი. კი ბატონო. ქალბატონია. ხო. 6-3-მდე უკვე მარტო Facebook-ზეა. აა? Viber-ში ძალიან ბევრია. მეგობრებო, ვეცდებით, რომ ყველა კითხვა დავაკმაყოფილო. ნახეთ, დაბადების თარიღში გვაქვს ძალიან საინტერესო ენერგია, რომელიც ადამიანს აძლევს იმის უნარს, რომ საკუთარი თავი გამოხატოს, საკუთარი შესაძლებლები იყოს ძლიერი მაქსიმალურად, თუმცა დამაფრკოლებელი ენერგია ჩანს, რომელიც საგვარეულოდან, მამის საგვარეულო მხრიდან მას მოყვება და ხელს უშლის, რომ ლაღად თავისუფლად მიაღწიოს იმას, რაც მას სურს. ეს წელიწადი მას აქვს ძალიან კარგი, საკუთარი თავის შეცნობის, ამოცნობის, შინაგანი სამყაროს გამოკვლევის უწყობს ხელს. უნდა მოერიდოს მე-7 თვეს ამ წლის, იმიტომ რომ მისთვის არის კარმული, პრობლემატური პერიოდი, ხოლო მე-9 თვე არის მისთვის წარმატებული, ბედნიერების მომტანი. ეხლა ამ წელიწადს აქვს სწორად გასაზრებელი, ვინ უნდა იყოს, რა უნდა აკეთოს და რა გზითა წავიდეს. თუ აი ამ ნეგატივს, აი ამ ადამიანებისგან მონიჭებულ ნეგატივს მას მოვაშორებთ, იქნება ძალიან წარმატებული, რესურსი აქვს ძალიან დიდი. ძალიან კარგი, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. შემდეგი ბეთთან დაკავშირებით აინტერესებთ 27 10 1975 წელი. მითხარით? ბედის თემა ინტერესებს. ბედის წერა? ბედი. დამდენად ეყოლება პარტნიორი, პირადი ცხოვრება. ნახეთ, თვითონ ეს ადამიანი არის ცოტათი რთული. ანუ ართულებთ რაღაცებს, გიყვართ გამძაფრება. გაქვს ძალიან ძლიერი მუხტი ენერგიისა, რომ რაღაცეები შეცვალოთ, გარდაქმნათ, მართოთ. და ეს ლიდერული პოზიცია შეიძლება ბედისწერა, თუ სასწავლო ურთიერთობაში გულისხმობ, შეიძლება ხელი შემშრელი აღმოჩნდეს. თუმცა ეს წელიწადი ამ ადამიანისთვის არის, ესე ვთქვათ, მისი ბედი ამ წელს მის ხელშია. მე-6 თვე ამ წლის მისთვის არის რთული, გარდამტეხი და უნდა მოერიდოს, ხოლო მე-9 თვე აი ამ ადამიანისთვის არის ძალიან კარგი და შესაბამისობაში აძლევს უნარებს, რომ განავითაროს ის, რაც მას სურს. წელიწადი აძლევს საშუალებას სრულად ტრანსფორმირდეს, შეცვალოს თავისი ცხოვრება. ხელი შემშლელი აქ რაც არის, მას მისი მიზნები აი უცებ უქრება. ვერ აღწევს იმას, რაც ზუსტად მას უნდა აღწევს, ოღონ ისეთი ფორმით არის, როგორითაც მას წარმოედგინა. ანუ წინ დახედულობა აი ამ ადამიანს აკლია. 1982. აჰა. დაგვეკარგა.
0920. ჯანმრთელობა ინტერესებთ. 1982 0920 ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობა, იცით როგორი უცნაური ამბავი არის, რომ ესე ვერ გავაკეთებ დიაგნოსტიკას, იმიტომ რომ მაჩვენებელი ჯანმრთელობის პრობლემისა დაბადების თარიღში არის, მაგრამ არ მიუთითებს რა მიმართულებით აქვს აი ამ ადამიანს კონკრეტული პრობლემა. შესაბამისად, მიდრეკილი ეს ადამიანი ისეთი ქრონიკული მიმართულებებით ან აი კონკრეტული ტრავმების მიმართულებით, რომელიც რჩება ხოლმე. თუმცა მის სიცოცხლის უნარს აქვს ეს უნარი ფენიქსივით აღდგეს, აღიმართოს, განიკურნოს. ძირითადად ხელი შემშველი ფაქტორები შეიძლება ვთქვათ, რომ ძირს დავა და არ შეექმნება დიდი პრობლემები, მას ჭირდება სწრაფი განახლება, გადაწყობა. ის ცხოვრების წესი, რომლითაც ახლა ის ცხოვრობს, არის მისთვის არასწორი. შემდეგ? თაკო, როგორ ხარ? გეხვეწები, კითხე რა, ჯანმრთელობის მდგომარეობა ვერ ვიგებ, რა მჭირს ამ ბოლოს დროს, ცუდად ვარ, ხერხემალიც მტკივა, წნევა მაღალი, მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ დაბალი წნევის მატარებელია ეს ადამიანი, 20 ივლისი 1984 წელი, ღამის პირველი საათიო. ძალიან უცნაური ამბავი არის, აი ამ ადამიანის ენერგეტიკა აქვს დაზიანებული, მას მოხდა თავდასხმა მაგიური, ენერგეტიკული, სიტყვიერი, ვერბალური, შეიძლება ასე ვთქვათ, და მისი ენერგია მისგან გაედინება, აი როგორც გატეხილი კოკიდან გადის წყალი, მისგან გაედინება ენერგია. იმის და მიუხედავად რომ მუდმივად ივსება, ვერ ნარჩუნდება, არ აქვს ეს დამცავი უნარი, გარსი, რომელიც მის ენერგიას შეინარჩუნებს. სავარაუდოდ ვიღაცამ დაგაზიანათ ენერგეტიკულად. და მოხდეს უნდა გაწმენდა, ანუ ამ ენერგეტიკას. ეს არ არის ერთი ახალი არ არის ყოველ შემთხვევაში, ამას თავისი ისტორია აქვს. და ამ ყველაფერს ჭირდება დრო და მიხედვა, ხო? ამას ჭირდება გამოსწორება სწრაფი. გასაგებია. ესე იგი, 1995 წლის 21 სექტემბერი, როდის გავთხოვდები, როდის მოვა ეგ დრო ჩემს პირა ცხოვრებაში, რამდენად კმაყოფილი ვიქნები, გამიმართლებს თუ არაო? მელანო მქვიაო? ნათასხას 1995-21 სექტემბერი. ორი წლის შემდეგ აქვს ამ ადამიანს უნარი იმისა, რომ უკვე პარტნიორულ ბედნიერ პარტნიორულ ურთიერთობებში. ანუ გათხოვდება და იქნება ბედნიერი. მაგრამ ნახეთ როგორი უცნაურია, რომ კითხვები დასვა, ძალიან საინტერესო. და ჩემთვის როცა ადამიანი კითხვას ასე სვავს, სრულყოფილად უკეთესია, იმიტომ რომ დამატებით ინფორმაციას. ვიდრე ის რომ თქვა მიუთითონ დაბადების წელი და ზოგადი გვაინტერესებს, ხო ალბათ. ჩვენ დაისხა სრულყოფილად, იმიტომ რომ უფრო ზუსტად მოვახერხებ. ნახეთ, იმდენი ამბავი დატოვა, რომ ეხა რა რამდენი წლის არის ალბათ, მას აქვს გავლილი ისეთი ურთიერთობები, რომელიც საშუალებას არ აძლევს, რომ გადავიდეს ახალ პარტნიორულ ურთიერთობაზე ჰარმონიულად. ან საერთოდ არ აქვს გამოცდილება. აი ეს ორი ვარიანტი. შესაბამისად, გადასახედია მისი წარსული გამოცდილება.
და შესაცვლელი. Тунца партнерул уртертобаши шесвлис албатобакс 2 წელს მას 2 წელსი ესე იგი ნიკოლოზი 2005 20 4 16 წლის არის საპირებს საზღვაოზე წავლებას და გაუმართლებს თუ არა ამ მიმართულებით რამდენად საზღვაოში? კი. წავლას აპირებსო და გაუმართლებს თუ არა 2005 წელს არის დაბადებული მე-4 თვეში 20 რიცხვში. Zogadat, I am adamianistvis, Georgistvis, kho? Zalyan kargi periodia, aks tsarmatebuli gzis archevis shesadzlebloba da albat mistvis qola gadazqvetileba am tsels ikneba stori. Ekhla am momentshi mis profesias verkpasukhot randomat sazgvao ikneba mistvis kargi, imitom rom ეს ადამიანი აუცილებლად შეიცვლის თავის განათლებას, მიმართულებას და შეცვლის აი ამ გეგმებს 24 წლის შემდეგ. ამიტომაც უფრო ზუსტი ჩაძიება იქნება სწორი აი ამ შემთხვევაში მის დაბადების თარიღზე, რა იქნება ზუსტად ის, რაც მას ჭირდება. არ უნდა იყოს მისთვის მოსაწყენი, არ უნდა იყოს თქვათ ერთი და იგივე საოფისე სამსახური მაგალითად უნდა იყოს ძალიან განსხვავებული, მოქნილი, მოძრავი, რომ თავი იგრძნოს მშვიდად, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი რესურსები აქვს. ამავდროულად მისი ფსიქოემოციური ფონი სულ ითხოვს განახლებებს. 11.02.1990 ზოგადია ინტერესებთ. სახელი? არ არის ხომ ნიშნული. სახელი ნახოთ. Адам. Ой. Хом. Нахет პირველ რიგში ამ ადამიანის ენერგეტიკა ძალიან დაზიანებული გოქს. ო ადამიანი არ აღმოჩნდა უკვე გარემოებების მსხვერპლი, თუ მისი ენერგეტიკული რესურსი, ზოგადად მისი რესურსი არ შეიჭამა ან არ მოხდა მისი მიტაცება, ამის ალბათობა არსებობს, ანუ საფრთხე გვაქვს. მისი ენერგია ძალიან ადვილად იკარგება. ენერგო ვამპირები, ის ადამიანები, ვინც მის რესურსებს ჭამენ, შეიძლება მის გვერდით აღმოჩნდნენ. ამიტომაც ვურჩევ მას რომ სწრაფად აანთოს, ასე ვთქვათ, შუქ სიგნალიზაცია, რომ საკუთარი ცხოვრება შეცვალოს. თვითონ დაბადების თარიღი კარგია, შემდეგი წელი აქვს ძალიან კარგი, თუმცა ეს ბოლო პერიოდის მანძილზე შეიძლება გარკვეულ სტრესულ მდგომარეობაში იმყოფება და ვერ იშორებს იმ განცდას, რაც მის ცხოვრებაში არის ხელი შემშლელი არაერთი წელია. ახლა ვაიბერიდან ამოვიკითხავ რამოდენიმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი SMS-ია და ნელ-ნელა უკვე პრინციპში ჩვენი გადაცემას დასასრულს უახლოვდება. ნინო გწერს: მოგესალმებით, მაინტერესებს როდის გამოიდარებს ჩემს ცხოვრებაშიო. 1979 წლის 7 აგვისტო. 7 აგვისტო? კი. ოჰო. ძლიერი ენერგია აქვს. Сет. გამოიდარებს. ახლა ვნახოთ. კი, გამოიდარებს. წელს ნახეთ როგორ არის ნინო, ხო?
სწორად მახსოვს. ნინოს აქვს ძალიან კარგი ენერგია, რესურსი, მას სჭირდება ადამიანი გვერდზე, ვინც მის ენერგიას შეავსებს, ვის მთლიანობას აღადგენს. თუ მოძებნისეთ ადამიანს, ვინც დაბადებულია მეშვიდე თვეს, ან მეშვიდე შვიდ რიცხვში, ან მის დაბადების თარიღს ურევია რამოდენიმე შვიდიანი, მისთვის კარიერული ან ფინანსური ან ბიზნეს თვალსაზრისით იქნება ძალიან კარგი წარმატებული და მას გააძლიერებს. ყოველ შემთხვევაში ვეძებთ შვიდიანებით ადამიანს. შვიდიანებით. კი. გამოიდორებს მას შემდეგი წელი აქვს კარგი, ეს წელი ცოტათი რთულია, ცოტათი. მაგარი ასე გამოიდარებს. გილოცო. მოგესალმებით კვლავ დიდი სიყვარული წინა გადაცემაში ბატონი ანზორის მიერ მოწოდებული ინფორმაცია სასიხარულოც იყო და სრული რეალობა ჩემი ენერგეტიკის შესახებ, თუმცა მირჩია ბედის კოდის შეცვლა. მინდა დავრეგისტრირდე მასწავლებლის საგნის გამოცდაზე პირველიდან 14 აპრილის ჩათვლით. რომელ დღეს მირჩევთ და რამდენადაა წარმატების მომტანი პედაგოგიური მოღვაწეობა ჩემთვის? სხვა შემთხვევაში რა პროფესიას მირჩევდითო? 30 11 1975 ეკა. წინასწარ დიდი მადლობა ყურადღებისთვისო. ნელ-ნელა ესე იგი ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, თუმცა ჯერ კიდევ შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. რომელ თვეს გონი დავკარგე SMS-ი? მაისიო მგონი? ნახოთ აბა. ძალიან ბევრი SMS-ია და კარგი, ნახეთ როგორ არის. 9 მაის, 9 რიცხვი, 3 12. აი ამ 3 12 3 9 12 და 1-1 ავარჩიოთ. ანუ მისთვის ეს კომბინაცია უფრო სწორი იქნება. დაბადებულია 30 11 75. არა, ეს კი რომელ თვეს უნდა გავიდეს ამ გამოცდაზე, ხო არ მივიკითებია? აპრილში იყო საუბარი, პირველიდან 14 აპრილის ჩათვლით. რამდენად ურჩევთ რომ გავიდეს, მიიღოს მონაწილეობა და რამდენად წარმატებული აღმოჩნდება? 3 არის ყველაზე კარგი. ანუ 3-ში შეუძლია პირველიდან 14-ის ჩათვლით, ანუ შეგიძლიათ 3 რიცხვი არჩიოთ და წარმატებებს გისურვებთ. გამარჯობა, ეს სამაჯური ერთი წლის წინ შევიძინე თქვენთან და პირადად თქვენ გააქტიურეთ, რამაც კარგად იმუშავა და ამისთვის მადლობა თქვენ ბატონო ანზორ. რამოდენიმეჯერ გამიწყდა, მაგრამ ისევ შევივიდა, ერთი წელია მოუხსნელად მიკეთია. შეიძლება რომ ამ წელსაც მეკეთოს და ისევ ჭირდება გააქტიურება. 14 03 1976 წელი. აი ზუსტად იგივე რაც იგივე მე შემემთხვა პირველ სამაჯურზე. აი რო გატყდა ალბათ მსგავს ამბობს, იმიტომ რომ ახაც საკმაოდ ისე დიდი თლები არის და რამდენად არის დაშვებული, მე როგორც ვიცი არა, ხო? და ნახეთ როგორ არის, როცა სამაჯური წყდება, როცა თილისმა კარგავს მთლიანობას, ხო? მაგ შემთხვევაში სიგნალია რომ თქვენ დაგაზიანეს ენერგეტიკულად, ვიღაცა მცუდად იმუშავა. აა, როცა ქვა გატყდა, ეს უკვე სხვა თემა არის. როცა ქვა გატყდა, მაგ შემთხვევაში ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა გარემოებამ თქვენ დაზიანება გადაწყვიტა და ქვებმა თავის თავზე აიღო ეს ზემოქმედება. აი ამ დროს ან უნდა შეიცვალოს სამაჯური ახლით, იმიტომ რომ უფრო უკეთესია რომ ახალი დაცვა მოხდეს, ან მეორე შემთხვევაში უნდა გაიწმინდოს ეს ქვები, ყველა სათაოდ შემოწოდეს ადმე ბზარი არ იყოს, დაიმუხტოს თავიდან და შემდეგ უკვე მოხდეს მისი ასხმა. თუმცა ამ ადამიანს აქვს ძალიან ძლიერი საინტერესო წარმატების წელი. აი ამ წელს 2021-ში, 2-ში, 3-ში, აი ეს 3 წელი მისთვის იყო ენერგეტიკულად ძლიერი, ამიტომაც ჭირდება ახალი
გამაძლიერებელი რომ იყოს წარმატებული უფრო და უფრო. ასე რომ მისავ და ისე მიმართეთ ბატონ ანსორს და კიდევ ერთი სამაჯური ცენტრი ასპიროზას. გეკნებათ ცენტრი ასპიროზა საკონტაქტო ტელეფონის ნომერსაც შეგახსენებ 577 212 767. 09909 ნია 9 საათზე ვარ დაბადებულიო და მაინტერესებს პროფესია, რომელი პროფესია მომიტანს წარმატებას. ძალიან საინტერესო ციფრები არის არა? 09909 და 9 საათზე დაბადებული ადამიანი ნია. პროფესია ინტერესებს. სამართლის მცოდნეობაში თუ წავა, იქნება ძალიან კარგი. და კიდევ ერთი SMS-იც ამოვიკითხოთ და დავასრულოთ. წარმატებებს გისურვებთ. ისე საინტერესოა რა ეს 09909. ხო, ამ ადამიანს აქვს ძალიან კარგი უნარი, არსი გაიაზროს, ჩაწუდოს ტყუილს, მართალს და ასე შემდეგ. ამიტომაც სამართლის მცოდნეობა და ის მმართველობა მისთვის იქნება ძალიან კარგი. და ნახოთ აბა კიდევ ერთს ვის გაუმართლებს და დავანოსოთ უკვე შემდეგი 4 შაბათის თემა. მოგესალმებით. ფლორენციიდან აი ემიგრანტიც შეგვეხმიანა მარი პაპუაშვილი 37 წლის 1984 წლის 23 აგვისტო მაინტერესებს როგორია დღეს ჩემთვის 4 აპრილი. ველოდები ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას უნივერსიტეტიდან. დიდი მადლობაო. ზოგადად რო ვიცოდეთ გაგზავნის დღე და მიღების დღით ითვლება შედეგი, მაგრამ ну майнц цатот ძალიან მაღალი ალბათობა არსებობს იმისა, რომ წარმატებულად განვითარდეს მისი ცხოვრება, ანუ მიიღოს დადებითი პასუხი. ალბათობა ამისი ძალიან მაღალია, იმიტომ რომ ის დღე მის ცხოვრებას შეცვლის. დიდი მადლობა მეგობრებო კიდევ ერთხელ აქტივობისთვის. შემდეგ 4 შაბათს თქვენ მოგეცემათ აუცილებლად საშუალება იმისა, რომ გამოგვიგზავნოთ კითხვები ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენს Viber ნომერზე და ვეცდებით ამ მომწურავი პასუხები გაგცეთ თითოეულ კითხვაზე. შემდეგ თემას რაც შეეხება ძალიან მაინტერესებს, რა შევსაუბრებთ? გვექნება კარიერული წინსვლა, როგორ მოვიზიდოთ სამსახურეობრივი წარმატება, კარიერული წინსვლა, როგორ შეიძლება ეს სწორად მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში და ასევე გარკვეულად ურთიერთობებზე გაფაქრწელა. ძალიან კარგი, ესე იგი სასიყვარულო ურთიერთობებსაც დაუბრუნდებით შემდეგ 4 შაბათს და ასევე ჩვენს წარმატებაზეც ვისაუბრებთ. დიდი მადლობა, ვინც ჩვენთან ერთად იყო, არდაიდარდოსთან ერთად იყო, ვინც გვიყურებდა, ვინც გვისმენდა, ვინც გამოაგზავნა SMS-ები, ვინც უბრალოდ გვისმენდა. ეთერში იყო გადაცემა გზაჯვარედინი, ეზოთერიკო სანზოროდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად ჩვენი გადაცემა ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებათ დროებით.